Bilir de şurayı. Şey galiba, ben siyahım. Bir galiba, ben siyahım. Ben siyahım. ქვეყანაში დაფიქსირდა წითელა შემთხვევების მომატებული რაოდენობა. Იყო ერთეული შემთხვევები შეიარაღებულ ძალებში. Ჩვენ მაშინვე მოვახთინეთ ჯანდაცვის სამინისტროსთან და დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრთან ერთად პრევენციული ღონისძიებები. Ეს გამოიხატებოდა იმაში, რომ აიცრა მთელი კონტინგენტი იმ სამხედრო ნაწილებში, სადაც იყო ერთეული შემთხვევები. Ამჟამად მიმდინარეობს ჯარის საერთო მასიური აცრა, რომელიც დამთავრდება რამოდენიმე დღეში. Ეპიდემიის გავრცელების საშიშროება ქართულ ჯარში ამჟამად არ არსებობს.